PMG. Bazis bankma საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია AFC-დან ახალი სასწრაფო ხელშეკრულება გააფორმა, ღონისძიება რამდენიმე წუთის წინ დასრულდა, რა მიმართულებებს მოხმარდება ფინანსური რესურსი. ელენე გოგბერაშვილი გვეტყვის დეტალებს. ელენე, შუადღემშვიდობის. ბექა, AFC-სა და ბაზის ბანკის თანამშრომლობის მიზანია მცირე და საშუალო კომპანიებისთვის საბრუნავის საშუალებებისა და ასევე სავაჭრო ოპერაციების დაფინანსება, რაც საშუალებას მისცემს აღნიშნულ კომპანიებს კიდევ უფრო განვითარდნენ შექმნან დამატებით სამუშაო ადგილები და აითვისონ ახალი ბაზრები. მხარეებს შორის შეთანხმებას ხელი კავკასიის რეგიონში AFC-ის რეგიონალურმა მენეჯერმა და ასევე ბაზის ბანკის გენერალურმა დირექტორმა მოაწერეს. ხელი შეხვედრას ესწრებოდა ასევე საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე. მხარეებს შორის თანამშრომლობის ფარგლებში საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია AFC ბაზის ბანკს ჯამში 12 მილიონი დოლარის მოცულობის ფინანსურ რესურს გამოუყოფს, აქედან 10 მილიონი დოლარის საკრედიტო ხაზი საბრუნავი საშუალებების დაფინანსებას მოხმარდება, ხოლო 2 მილიონი დოლარის საგრანტო პროგრამა გარის გათვალისწინებული ვაჭრობის დასაფინანსებლად. მემაყურებელს შევახსენებ, რომ საქართველო AFC-ის წევრი 1995 წლიდანაა და დღემდე საერთაშორისო კორპორაცია საქართველოში გრძელვადიანი ინვესტიციების სახით უკვე განხორციელებული აქვს 1,083,000,000 ინვესტიცია. ბაზის ბანკსა და საერთაშორისო საფინანსო კორპორაციას შორის გაფორმებული ხელშეკრულება მიზნად ისახავს მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერას, რომელიც გახლავთ ბაზის ბანკის პრიორიტეტი. ჩვენ აღნიშნული ხელშეკრულების დახმარებით გვექნება შესაძლებლობა, რომ იმ კომპანიებს, მცირე და საშუალო კომპანიებს, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული საერთაშორისო ვაჭრობაში, შევთავაზოთ საუკეთესო პირობა თავიანთი ბიზნესის გასაფართოვებლად. ჩვენ ფოკუსირებულები ვართ კერძო სექტორზე, რაც მოიცავს როგორც ბანკებს, ისე სხვა კომპანიებსაც. საქართველოში აქტიურად ვართ წარმოდგენილი ბოლო 23 წლის განმავლობაში და უზრუნველყოფთ ძირითადად ფინანსური სექტორის დახმარებას. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ბაზის ბანკთან მოვაწერეთ ხელი შეთანხმების დოკუმენტს, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ უზრუნველყოფთ თანადაფინანსებას და გარანტიებს ვაჭრობის კუთხით, რაც თავის მხრივ ძალიან წაადგება კლიენტებს, განსაკუთრებით კი მცირე და საშუალო ზომის მეწარმეებს. ასევე აღნიშნული შეთანხმება პოზიტიურად აისახება ბანკების საქმიანობაზეც. მათ გაუჩნდებათ შესაძლებლობა მჭიდროდ ითანამშრომლონ AFC-სთან და მიიღონ დაფინანსება სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტებიდანაც. ჩვენი უპირველესი მიზანია მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას, ასევე სამუშაო ადგილების შექმნას და ფინანსური სექტორი ამ პროცესებში ძალიან დიდ როლს თამაშობს დამერწმუნეთ. ისეთი გლობალური ორგანიზაცია, როგორიც არის საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია, მუშაობას იწყებს კიდევ ერთ კომერციულ ბანკთან საქართველოში. ეს ნიშნავს, რომ არის ნდობა როგორც ბანკის მიმართ, ასევე ზოგადად ფინანსური სისტემის მიმართ საქართველოში. რაც შეეხება თავად ბაზის ბანკს, ბანკი დღესდღეობით მას პორტფელის სიდიდით მე-6 ადგილი უკავია სისტემაში, ბანკის კაპიტალი იზრდება, მისი ოპერაციები იზრდება. ფიქრობთ, რომ აი ესეთი ხელშეკრულება და თანამშრომლობა საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციასთან კიდევ უფრო გაუხსნის გზას ბანკს იმისათვის, რომ მან მომავალშიც დამატებითი რესურსები მოიზიდოს? შეხვედრის დასრულების შემდეგ საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ კომენტარი გააკეთა გუშინ სების მხრიდან განხორციელებულ ინტერვენციებთან დაკავშირებით. როგორც ცნობილია, სავალუტო აუქციონზე საქართველოს ეროვნულმა ბანკმა 20 მილიონი დოლარი იყიდა. როგორც კობა გვენეტაძე აცხადებს, ქვეყანაში მოქმედებს მცურავი გაცვლითი კურსი და ამ პირობებში არ გადის გამორიცხული განხორციელდეს მსგავსი ინტერვენციები. იქიდან გამომდინარე, რომ დღეს ქვეყანაში სების რეზერვები არ არის ადეკვატური და ის საჭიროებს გაზრდას იმისთვის, რომ ქვეყანაში მაკროეკონომიკური სტაბილურობა შენარჩუნდეს. საქართველოში მოქმედებს ცურავი გაცვლითი კურსის რეჟიმი. ეს ნიშნავს, რომ არ არსებობს რაიმე კონკრეტული ნიშნული ეროვნული ვალუტის, რომელზეც არის სწორება. ამავე დროს ეს რეჟიმი არ გამორიცხავს ინტერვენციებს ბაზარზე და მაშინ, როდესაც შესაძლებელი არის, რომ ინტერვენცია გაკეთდეს ისე, რომ გაცვლითი კურსის მიმართულება არ შეიცვალოს, ეროვნული ბანკი აუცილებლად ასეთ ინტერვენციებს გააკეთებს. ეს არის ყველაზე კარგი საშუალება იმისათვის, რომ ეროვნული ბანკის საერთაშორისო სავალუტო რეზერვები შეივსოს.
სიახლე, რომელიც ჰუალინგ ჯგუფს უკავშირდება. Როგორც ცნობილია, ჰუალინგ ჯგუფი სადაზღვეო ბაზარზე შედის. Კომპანია ჰუალინგ დაზღვევა გასული წლის ბოლოს დარეგისტრირდა და აღნიშნული სადაზღვეო კომპანია ფლობს როგორც სიცოცხლის, ასევე არასიცოცხლის დაზღვევის ლიცენზიას. Როგორც ჩვენთან საუბარში ბაზის ბანკის გენერალურმა დირექტორმა აღნიშნა, სადაზღვეო კომპანია ნაპირებს გააქტიურებას უკვე მიმდინარე წლის ივნისიდან და მომხმარებლებს პირველ ეტაპზე შესთავაზებენ როგორც ქონების, ასევე ავტომობილების დაზღვევის მიმართულებით პაკეტებს. Ჩვენ წლის ბოლოს დავაფუძნეთ სადაზღვეო კომპანია ჰუალინგ დაზღვევა. Ჩვენ ხედავთ შესაძლებლობას იმისა, რომ სადაზღვეო ბაზარი კიდევ უფრო მეტად განვითარდეს და ხედავთ ამ მიმართულებით ჩვენს როლს. Компания დარეგისტრირებულია, ფუნქციონირებას ის დაიწყებს ივნისიდან, აქტიურად დაიწყებთ მომხმარებლებისთვის და სხვა პროდუქტების შეთავაზებას. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჰუალინგ ჯგუფი საქართველოში ერთ-ერთი მსხვილი ინვესტორია. ჰუალინგ ჯგუფი ფლობს ეკონომიკურ ზონას თბილისში, თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე, ასევე ქუთაისში თავისუფალ ინდუსტრიულ ზონას. მის მფლობელობაშია ასევე ფინანსური ინსტიტუტი ბაზის ბანკი. ცოტა ხნის წინ ჰუალინგ ჯგუფმა საკუთარი ავიაკომპანია დააფუძნა და ეხლა, როგორც ცნობილი ხდება, უკვე ჰუალინგ ჯგუფი სადაზღვეო ბიზნესში ჩადის. მადლობა, ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში.